Mureps, patano Sandro, tkuentan mekneba shemdegi shekitva, es gadaqotileba mnishnolovania politikurad deokupatsiis kontekstshi, tumtsa am gadaqotilebis garda deokupatsiasken mimaval gzas da brzolas amistvis aks kidev sva kontekstits, kho mat shori sakartvelos khelisuflebis ai am sakmis migma khmedebebi tu gzavnilebi mteli tsqlebis gamalobashi, rodetsats isini khshirad ragatsnairat pasukhisgeblobas omis daqebaze anatsilebnen sakartvelosve khelisuflebaze da ara ერთი მაგალითი შეგვიძლია ჩვენ გავიხსენოთ მსგავსი განცხადებების როგორ ფიქრობთ თლიანობაში აი თუნდაც ამ საქმის მიღმა საქართველოს ხელისუფლება რამდენად წორგზას ადგას როდესაც საუბრობთ დეოკუპაციისთვის ბრძოლაზე ჩემი აზრით ჩვენ ერთმანეთის გავნა გავმეჯნოთ შიდა პოლიტიკური ასე თქვათ დისკუსიები ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით და საქართველოს ასე თქვათ პოზიცია მართლმსაჯულების საერთაშორისო ორგანოების წინაშე რამდენადაც არ უნდა მოგწონდეს ეს დისკუსია შიდა პოლიტიკურ დონეზე ამან დაიწყო იმან დაიწყო ამის შეცდომა იმის შეცდომა და ასე შემდეგ მე ვფიქრობ რომ ეს გავლენას არანაირს არ იქონიებს სტრასბურგის სასამართლოს ხელანდელ გადაწყვეტილებაზე თუნდაც იმიტომ რომ ომის დაწყება არ დაწყების საკითხი სტრასბურგის სასამართლოს წინაშე საერთოდ არ დგას და არარელევანტურია ეს უბრალოდ კი სწორედ ამიტომ თქვი რომ აი კომპლექსში სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების მიღმა იქ გასაგებია რომ სამართლებრივი გზით მივდივართ და შესაძლოა მათ გადაწყვეტილებაზე არ ახდენს გავლენას აქ გაკეთებული განცხადებები უფრო ზოგად კონტექსტზე გეკითხებით ხო ნუ რაც შეეხება საქართველოს მთავრობის და საქართველოს ხელისუფლების პოზიციას მე მინდა ვთქვა რომ თავიდანვე სტრასბურგის სასამართლოს რაც ეხება სწორედ იყო აქცენტები დასმული ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროს ჯერ კიდევ 2008 წლის აგვისტოში იქნა მოგხსენებათ შეტანილი საჩივარი რუსეთის წინააღმდეგ ჯერ 39 მუხლის დროებითი ზომების გამოყენებასთან დაკავშირებით მერე არსებითი მოთხოვნები კონკრეტული მუხლების დარღვევებთან დაკავშირებით კიდევ მეორე თავიდანვე ძალიან სწორად იყო დასმული აქცენტები და როდესაც ქვეყნის შიგნით პოლიტიკური ვითარება შეიცვალა და ხელისუფლების სათავეში მოვიდა ქართული ოცნება მერეც ჩემი აზრით სწორად მიმდინარეობდა ეს პროცესი არაერთი მტკიცებულება ასობით მტკიცებულება იქნა შეგროვებული სამართლებრივი დასაბუთების კუთხითაც ყველაფერი ძალიან სწორად მიდიოდა ჩემი აზრით მე უშუალოდ ამაში აი ამ საქმესთან დაკავშირებით პროცესებში არ ვიყავი ჩაბმული, მაგრამ რასაც ვაკვირდებოდი, როგორც იუსტიციის სამინისტროს ასე ვთქვათ თანამდებობის პირი, რასაც ვაკვირდებოდი თუნდაც იმ დოკუმენტებიდან გამომდინარე, რაც საჯარო იყო, ხედოვნებაში მაქვს მაგალითად ზეპირი მოსმენა სტრასბურგის სასამართლოს დიდი პალატის წინაშე, სადაც საქართველოს მხარეს წარმოადგენდა ინგლისელი ადვოკატი ბენ ემერსონი. სახეს რამდენიმე წლის წინ იყო თუ არ ვცდები ხომ 2016-ში თუ 2018 წლის მაისი იყო. სამი წლის წინანდელი იყო, მაგრამ სტრასბურგის სასამართლოს პროცედურიდან გამომდინარე სასამართლომ გადაწყვეტილება გამოიტანა იმ დღეს. ანუ დღეს ჩვენ წავიკითხავთ იმ გადაწყვეტილების დასაბუთებას, რადგან იმჯევა დიდმა პალატამ იმ დღეს 18 წლის 23 მაისი იყო თუ სწორად მახსოვს თარიღი. აქედან გამომდინარე იმ დღეს როგორ გამოიყურებოდა საქართველოს მხარე ამას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა და ჩემი აზრით გამოიყურებოდა ძალიან დამაჯერებლად. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო სანდრო, ანა თქვენ